Opozitsioneri deputatebistvis mandatebis shecherebis sakit saqaris umaglesi sabjo Kenchisqrazze sagazapulo sessiaze daaqenebs. Igi 2 martis gaixsneba Kenchisqrazvis konkretuli tarikhs ki sessiis gaxsnindan 8 samushao dghis vadashi daazusteben. Opozitsiashi atskhadeben rom pozitsiis shesvlas arapireben da mandatebze uars imdromde itqian vidre rigareshi archonebi archaynishneba. Amboben rom biznesvis kuchidan ibrzoleben aqarashi 31 oktobris Kenchisqrisas 5%iani barieri ofitsialuri monatsemebit ერთმა ოპოზიციურმა პარტიამ, ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ გადალახა. პარტიას დღეისათვის 21 კაციან უმაღლეს საბჭოში 8 მანდატი აქვს. განხილვის დაწყების ვალდებულება გვაქვს საგაზაფხულო სესიის გახსნისთანავე, ეს იქნება მარტის დასაწყისში. მხარდაჭერა სავარაუდოდ რა შეეხება ჩემი სუბიექტური აზრით, რა პოზიციაც აქვს ზოგადად ჩვენს პარტიას ამ ეტაპზე ეროვნულ დონეზე. Albat ჩვენს დაახლოებით იგივე პოზიცია გვექნება. Ვინმეს მართლა გონი ხა რომ იმას აქვია ლადონ გალობლიშვილს და სხვებს საჭარის უმაღლეს საბჭოს ეგრეთ წოდებულ უმრავლესობას ვინმე რამის ეკითხება საერთოდ. ბუნებრივია მათი გადაწყვეტლები იქნება დამოკიდებული იმაზე რა ასეთქვიან ცენტრალური ოფისიდან. ჩვენ ხო ყველამ კარგად ვახერხეთ რომ საქართველოს პარლამენტშიც კი ვერ გაბედეს ესე ვთქვათ მანდატების გაუქმება, იმიტომ რომ კარგად ხვდებიან ისე რომ ხელში შერჩათ გაყალბებული ერთპარტიული პარლამენტი და ეხა ცდილობენ ყველანაირად რომ იქნებ რაღაცა ოპოზიცია შეიყვანონ პარლამენტში. არის ამის შანსი, რა თქმა უნდა, ოღონდ არის მაშინ, როცა ისინი დათანხმდებიან ოპოზიციის მოთხოვნას რიგარეში არჩევნებთან დაკავშირებით.